მხოლოდ ჩემი რომანის ასინქრონის პრეზენტაცია, თუმცა ეს ღონისძიება ცდება მხოლოდ წიგნის წარდგენების ფარგლებს და მოიცავს რამდენიმე საქველმოქმედო აქტივობას. ჩემი პირველი წიგნი, რომანი უბრალოდ მეორე წიგნი, მიუძღვენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და მთავარი გმირები სწორედ ამ კატეგორიის პირები არიან. ისინი ფიზიკურად განსხვავდებიან ჩვენგან, თუმცა საერთოა განცდები, მისწრაფებები, გრძნობები და ტკივილი. ორი მთავარი გმირია, შესაძლოა სამით, თუმცა ორი უფრო გამოკვეთილი და მათი ბიოლოგიური მოდელი, ესე რომ ვთქვათ, ანატომიური, ავიღე რეალური ადამიანებიდან, მაგრამ ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ ფიზიკური ნაწილი. მათი ფსიქოლოგიური პორტრეტი იქნება თუ ცხოვრების გზა არის ფანტაზია მხოლოდ და მხოლოდ. ამიკითხავს თავისი თანაგანსი დაწერილი წიგნი. ჯერ თვითონ თემა, რომელზეც ეკამ ამ შემთხვევაში შეეჭიდა და რომელზეც მუშაობს, იყო ისეთი რთული, ისეთი მტკივნეული და ისეთი რთულად დასაწნელი, როგორც ლიტერატურა დასაწერი, რომ უკვე პირველ რიგში პატივისცემა ჩემგან მას, როგორც მწერლისგან, როგორც კოლეგისგან მას ამისთვის. და დღევანდელი საღამოს მიზეზი არის წიგნი, რომელიც არის ძალიან კარგი წიგნი. ეს არის ეკატერინე ტოგონძის პირველი რომანი ასინქრონი. მე თვითონ მიჭირს ვიყო ობიექტური, იმიტომ რომ ეს წიგნი იწერებოდა ჩემს თვალწინ და მისი ყველა, ესე რომ ვთქვათ, სიტყვა და ყველა წინადადება თითქმის ჩემს თვალწინ იბადებოდა. ძალიან საინტერესო წიგნი არის, ძალიან დიდი სიყვარულით, ძალიან დიდ თანაგანცდით დაწერილი წიგნი არის. ეძღვნება ესეთ მნიშვნელოვან თემებს, როგორც არის განსხვავებული ადამიანები ჩვენს საზოგადოებაში, მათი მიღება, მათი ცხოვრება ჩვენს რეალობაში და საღამოც ეძღვნება სწორედ ამ ადამიანებს და მე მინდა, რომ მოკლედ ეს ადამიანები იყვნენ ჩვენს გვერდით ყოველთვის. ისინი არ იყვნენ იზოლირებულები საზოგადოებისგან და ჩვენ ვიყოთ ერთ-ერთი მათგანი, ისევე როგორც ისინი არიან ჩვენთვის ერთ-ერთი ჩვენგანი. ძალიან კარგი ციგნია, ძალიან ღრმა ციგნია, ძალიან უჩვეულო კუთხეა, თხრობის მაშუკირებელია გარკვეული თვალსაზრისით და ეს შოკი არ ცილდება ადამიანს კითხვის პროცესში, იმიტომ რომ ეს არის ერთი მხრივ ფიზიკური რეალობის აღწერა, ძალიან ძიმე, როგორ უწერს სიამის თხუფს ცხოვრება და ჩვენ ფაქტობრივად მათ დღიურებს ვეცნობით აქა და მეორე მხრივ ეს არის უკიდურესი გაორების, უკიდურესი კონტრასტების აღწერის საოცრად ფსიქოლოგიური და ძალიან ღრმა და ორიგინალური ხედვა ავტორის. ასე რომ ეკატოგონიძისთვის არის ეს და არა მხოლოდ ეკასთვის, უბრალოდ არის ეს მნიშვნელოვანი ტექსტი, ეს არის ჩვენი მკითხველისთვისაც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასეთი რომანები ხშირად არ იწერება არა თუ საქართველოში, არამედ სხვაგანაც. ძალიან ორიგინალურია, ძალიან ღრმა არის და ძალიან ადამიანურია.